ამ წუთებში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მეორე ეტაპთან დაკავშირებით სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელობა თბილისის კლინიკის წარმომადგენლებს ხვდება. შეხვედრაზე სოციალური მომსახურების სააგენტოს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას მიაწვდის კლინიკის ხელმძღვანელებს და მათგან შენიშვნებსაც მოისმენს. თემას ჩემი კოლეგა გენო ოსიყმაშვილი განაგრძობს. გენო, გისმენთ. ექსპო ჯორჯიას მეექვსე პავილიონში სოციალური მომსახურების სააგენტო თბილისის კლინიკების ასამდე წარმომადგენელი მოიწვია და სწორედ ამ წარმომადგენლებს მიაწვდის ინფორმაციას საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპთან დაკავშირებით, თუ რას მოიცავს ეს ჯანდაცვა და რა კატეგორიის ადამიანებს ეხებათ ის. ასევე როგორც ცნობილია, საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპი 1 ივლისიდან ამოქმედა, მას შემდეგ რამდენიმე დღე გავიდა და ამდენად დღევანდელ შეხვედრაზე ვიმსჯელებენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა სახის პრობლემები წარმოიქმნა ამის განმავლობაში თვითონ კლინიკებში. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, როგორც ორგანიზატორები გვეუბნებიან, დაახლოებით 2 მილიონზე მეტ ადამიანს შეეხება და ის მოიცავს 18 წლიდან საპენსიო ასაკამდე მყოფ ადამიანებს. პროგრამა დაწერილია და გვაინტერესებს, როგორ მიმდინარეობს. გარკვეული შეკითხვები აქვს კლინიკებსაც. ჩვენ გვაქვს მათ მიმართ რაღაც კონკრეტული შეკითხვები. ამ მუშა რეჟიმში განახილავთ არსებულ მდგომარეობას. პროგრამა მიმდინარეობს ნორმალურად ყოველგვარი ეკლესიების გარეშე. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა რომ კლინიკებს გავაცნოთ ეს პროგრამა, დაწვრილებით აუხსნათ რას ფარავს და რას აფარავს ეს პროგრამა და ასევე აუხსნათ ის სქემა, როგორ უნდა მოიქცეს მოსარგებლე ამ მომსახურების მისაღებად. ასეთი შეხვედრები ძალიან დიდი მნიშვნელობისაა იმისათვის, რომ გამართულად იმუშაოს ქსელს არ ქონდეს პრობლემები და მოსახლეობასაც გაუადვილდეს ხელმისაწვდომობა, გაეზარდოს იმ გარანტიის მიმართ, რაც სახელმწიფომ განსხვავებულ პერიოდს მას მიანიჭა. საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპი მოიცავს გეგმიური და არაგეგმიური ოპერაციების დაფინანსებას 70%-ით დარიგ შემთხვევებში 80 და 100%-ით. ამისთვის საჭიროა მოქალაქე მიაკითხოს კლინიკას, სადაც მოხდება მისი ავადმყოფობაზე დასკვნის დადება და სპეციალური კალკულაციით გამოიწვება თუ რა თანხისოდენობა სჭირდება მას ოპერაციისთვის. ამის შემდეგ მან უნდა მიაკითხოს სოციალური მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრებს, რომელიც საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველა ქალაქშია გახსნილი, ხოლო თბილისში ეს ექსპო ჯორჯიას მეექვსე პავილიონშია და აქ მოსული ადამიანს უკვე შეუძლია აირჩიოს ის კლინიკა და ის კლინიკა, რომელშიც მას სურს რომ ოპერაცია გაიკეთოს. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გენო ოსიყმაშვილი საუბრობდა და